ვთამაშებთ ამას და იმედია მოგეწონებათ. დავიწყოთ. როგორც თქვენ იცით, ეს თამაში ნუ ბევრმა იცის და ბევრმა არა. ეს თამაში არის იუთუბერზე და ფულს ესე ავაგროვებთ და შემდეგ შევალთ ამებში, ვიყიდით, გავაძლიერებთ მანქანებს, სახლებს და გადავართ ახალ ლეველებზე. მე უკვე მეორე ლეველზე ვარ და დავიწყოთ, იმედია მოგეწონებათ. 4 მილიონი მაქვს ფული. და მოდი გავაძლიეროთ დანარჩენ რაღაცებიც. პირველ რიგში მოდი გავაძლიეროთ ბალახი. ძალიან ბევრი ფული სჭირდება. მოდი შემდეგი იყოს მანქანა. ბოლომდე ვერ გავაძლიერებ, ოღონდ ფული მე წესით უნდა არ მიყოს, თუ მეყოფა. მანქანაზეც მეყო, მოდი შემდეგი იყოს სახლი თუ ეს სალაშქრო. არ ვიცი, მოდი სახლი იყოს. მე სახლისთვისაც მეყოფა 1 მილიონი. სახლისთვის რა და მოდი ძეგლი გავაძლიეროთ, იმედია მეყოფა. ეს უნდა მეყოს. არ მეყო. არა უშავ, 16,000 რაღა გახდა და ავაგროვებთ. 7,000, მოდი შევიდეთ, დავაწვეთ. ესეც ასე, მოდი კიდე ავაგროვოთ ფული. ძალიან საწვალებო თამაშია. ამ თამაშს მე ხშირად არ ვთამაშობ, იმ შემთხვევაში ვთამაშობ თუ ვერაფერს ვერ ვაკეთებ და ინტერნეტიც არ მაქვს. და ხო, მოდი 2 მილიონი ავაგროვოთ უკვე ფული და გავაძლიეროთ. ესეც ფურნა ისიც. ისე ხო, ამ ვიდეოს შემდეგ თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, გადავიღებ მაინკრაფტს. ყველმა თქვენგანმა იცით წესით, რომ მაინკრაფტი რა თამაშიც არის. და ამ ვიდეოს მერე თუ მოგეწონებათ ესეთი თამაშები, ჩემი ვიდეოები თუ მოგეწონებათ, გადავიღებ მაინკრაფტს. აი შეიცვალა უკვე გზები, ბალახი შეიცვალა, ცოტა ხანში მანქანა.